საერთოდ მოსენარი ბავშვი ვიყავი მე. დავრბოდი რაღაცა და კიბეზე რომ მივრბოდი, დავეჯახე მასწავლებელს. ხო და იმან სხვა მასწავლებელს, იმან უთხრა ჩვენ კლასის ხელმძღვანელს და დამტოვა. გაკვეთილების შემდეგ დამტოვა. Da, მოიდა ჩემთან დიდი პორტფელი მქონდა, მოიდა და უნდა და წართმევა ამ პორტფელის. Მე არაფრით არ მივეცი, ვერ წამართო. Მერე ასწორებდა რვეულებს და მოიდა მისი ამხანაგი მასწავლებელი და ახლა ის გამოგზავნა. Აი, რა სიყვარული უნდა მქონოდ, ახლა მე იმას მიმართ. Da, ეს ჩვენი მასწავლებელი წერს ჩემს მშობლებს. Მერე პატარა წერილი გამატანა. Გთხოვთ, მოგწონდეთ სკოლაში, რათა გადავწყვიტოთ ბედი თქვენი შვილისა. მესამე კლასში ვარ და მასწავლებელი წყვეტს ბედსა. Вот карет когда уцветия. Патриархи გამოვედი. Ай მე ერთი მაგალითი მომყავს ხშირად. ელიკო მასწავლებელი ინასარიძე ჩემი პირველი კლასის მასწავლებელი, რომელიც ჩვენ დროს ასე იყო 3 წელი მოყვებოდა ხოლმე. Და პირველი გაკვეთილები, სანამ ამ ბანს დავიწყებდით და რაღაცა გიყვებოდა ამბებს. Da, ერთი ასეთი ამბავი მომიყვა, მოგვიყვა ჩვენ პირველ კლასელებს, პირველ თვეს, რომ ერთმა ბავშვმა დილითო ჩაი აადუღაო, მოდიოდაო სკოლაშიო. ხო და დაადგაო პირდაპირ და დაისხა დალია და მოიწამლაო. მე ახადესო ჩაიდან სთავიო და შიგნით მორიელი იყო და ეხლა მე უკვე 60 წლის კაცი ვარ, ჩაიდან თუ არ ჩავხედე რატო უნდა იყოს ახლა მორი. Მაინც ის, რასაც გეტყვის შენ, შენი პედაგოგი პირო, ის ძალიან ჭრის ბოლომდე. Ამიტომ სკოლას ძალიან დიდი ზემოქმედება აქვს ბავშვზე. Ერთი არის რომ ოჯახი და ტრადიციები და ოჯახის შვილობა ყველა არ იყო ნათქვამი ჩვენთან, ხო? რა ოჯახის შვილია ეს კაცი? Ვინ არის დედა, ვინ არის мама? Და მეორე არის ვინ იყო შენი პედაგოგი? პედაგოგი, მასწავლებელი. ბევრი არის დიდად დამოკიდებული მასწავლებლებზე და თვითუთმინეს მე რომ ბრძანა რომ ისეთი მასწავლებელი ყავდა რომ არ ვიყავი ისეთი კარგი მოწაფეთ არ ითვლებოდიო და მე რომ ავად გახდა თუ რაღაც, ნუ რაღაც გარკვეული ვარ დადიოდა და სხვა მასწავლებელი რომ მოგვივიდაო ისეთი საერთვიანი გამოძებნაო ჩემთანაც და ყველა ბავშვებთან რომ შეუდექია კარგად სწავლას ვიცი და უცებ აღმოჩნდა ერთ-ერთი კარგი მოწაფეო და თვითონ უწმინდეს ბრძანებს ამას და მე რომ დაბრუნდავ ის მასწავლებელიო და ის უწავი და მეც დაუბრუნდი ჩემ ჩამოჩენ მოწაფეო ამას უწმინდეს ბრძანებს რამდენია დამოკიდებული და თავაზე მთავრეში რაც მასწავლებელმა და მის საშუალებით სკოლა უნდა მისცეს მოზარდს ეს არის გულწრფელობა ანუ მასწავლებელი გულწრფელი უნდა იყოს მოსწავლესთან უნდა ჯეროდეს თვითონ იმისი რასაც ასწავლის ყოველთვის ვცდილობდი მელაპარაკა იმაზე რაც რეალურად მაწუხებდა და მე და ჩემი მოსწავლეები არასდროს არ ვიყავი სხვადასხვა სოციალურ ფენიდან ან პრინციპში ერთი და იგივე წუხილები და ერთი და იგივე გამოწვევები იდგა ჩვენს წინაშე და ვფიქრობ რომ ვახერხებდი რაღაც სახით მათთან მიახლოებას იმიტომ რომ ძალიან ძნელია მაგალითად გიკიჟინოს მასწავლებელმა ცხოვრების ჯანს აღწესე და ამის მერე გავიდეს და სიგარეტი მოციოს ტერეფაში. Ანუ გულწრფელობა, სიმართლე არის ის გზა, რასაც მასწავლებელი მიჰყავს მოსწავლის სულამდე, მის გულამდე და რითაც ხდება სინქრონიზაცია მასწავლებლის და მოსწავლის შინაგანი სამყაროსი და სხვანაირად ძალიან ძნელია, იცით, რომ ასე უნდა რამე პოზიტიური და რეალური ქმედება მოახერხოს, ზემოქმედება მოახერხოს მასწავლებელს. Мне дедаина მასწავლა სერებრიაკოვა ჟენია.
Mara, imdenat cartuli e cu escali, gai, e. Ho, nu genia cerebria cova, e cu cartuli smasaulebeli. Kmare cauta pei creșui, ce mi hatu smasaulebeli. Imdenat soret moțului conda, ai patriotism, samșobul si cu alunda, isit, isit, ro. Ai rauvi mera, ai fenomen, scargat mușal, da sa cartuli, e gheț da i carga. Sami scola gamovițoale, dam, olia, pevri masaulebeli, da. Magram. Ai rogor ხდება შენც რომ დაუფიქრდი ადამიანის ცხოვრებას რომ დაუფიქრდი ერთი დაუშვათ 100 მასწავლებლიდან გახსოს 2 ან 3 რომელიც მიუხედავთ იმისა რომ რაღაც გარკვეულ საგანს გასწავლიდა მათემატიკას ქართულს ფიზკულტურას შრომას ან ფიზიკას ან ქიმიას ან ასე შემდეგ შენზე მან იქონია ცხოვრებისეული გავლენა ხო დამეთანხმები ალბათ იმიტომ რომ მაგალითად მიუხედავთ იმისა მან კარგად გასწავლა თუ არა მათემატიკური ფორმულები მან რაღაცა სხვაც გასწავლა რა მასწავლებელს მოძღვარსაც ჩვენს იესო ქრისტესას მაცხოვარსაც მასწავლებელს ხო მასწავლებელია ის გასწავლის ის რაც შენ არის რაზედაც შენ ჯერ არ შეგიდგამს ფეხი რაზედაც შენ ვერასულ ხარ აქ ჭირდება შენ მასწავლებელი და მასწავლებელი უნდა იყოს ყველაფრის მომცველი მასწავლებელი მარკოს კი არა რომ ანა ბანა გასწავლოს და ორჯერ ორი რო ოთხია არამედ ის რომ როგორ უნდა მოიქცე შენ, როდესაც უფროსი შემოვა ოთახში და შენ ასე კი არ უნდა იჯდე. იმიტომ რომ უნდა წამოიმართო, უნდა წამოხტე. აი ეს არის მასწავლებელი. ამას ემატება მერე ისე როგორ უნდა მოიქცე ხელი რომ უნდა დაიბანოს და ასე და მერე ეს უკვე გადადის შენ თვისებებში და მერე შემოუმატებ ამას. მაგრამ პირველი რასაც გასწავლის მასწავლებელი, იქიდან გრძელდება მერე შენი ჩამოყალიბება. აი მე მახსენდება Sasuliero Academiași, da seminariași, ce mi saudis periodi. Mi-a mi da hitrat rom, ai miuheda vadimisa rom, ce mze upragana trebule bi, ce scurse. Tenir vatris ganoluba și mi curse vicavi pirveli. Culeps uțerden, da? Sasuliero seminaria și vicavi. Da, ruseps, academii dan, mă conda ce mi tat, zule bebi, romece mesor. Da, vicavi s ruli priadosa. Imitom rom, mesmi quarda, profesor mă sau leblevi, da? Ima ta țalie nu foarte me. Hoda. Me maxen de ba, erti, șem treva. Me same tu me o tre clasi, vica vida. I se davam tavre, me sașua la scola, ma stau le bels, heli arga da usmia, tauze. Armon perebia, arsme da arsfeps. Esiko კაცრი პოლიციელი ვით ადამიანი.